შვეიცარია პატარა სახელმწიფოა, რომელსაც ესაზღვრება საფრანგეთი, გერმანია, იტალია და ავსტრია. ევროკავშირის რუკაზე ალბათ შეგენიშნავთ ეს ადგილი. სწორედ ესაა შვეიცარია. შვეიცარია ცნობილია თავისი ნეიტრალიტეტით. გარდა იმისა, რომ იგი არ შედის ევროკავშირის შემადგენლობაში, ასევე არ არის ნატოს წევრი. გაეროს წევრიც იგი მოგვიანებით 2002 წელს გახდა. შვეიცარია იმდენად ნეიტრალური ქვეყანაა, რომ ბოლო 200 წელზე მეტია ომებში არ მიუღია მონაწილეობა. ბოლოს ეს იყო 1815 წელს ნაპოლეონის წინააღმდეგ. ეს ხდება მიუხედავად იმისა, რომ შვეიცარია მდებარეობს ევროპის შუაგულში და გარშემორტყმულია ისტორიულად საკმაოდ აგრესიული ქვეყნებით. მაშ რატომაა შვეიცარია ასეთი სტაბილური და უსაფრთხო ადგილი საუკუნეების მანძილზე? პასუხი იძებნება შვეიცარიის გეოგრაფიული მდებარეობის თავისებურებებში. შვეიცარია პირობითად სამ ნაწილად დაიყოს. სამხრეთით მდებარეობს შვეიცარიის ალპები, რომლის მთლიან ქედს უკავია ქვეყნის უდიდესი ნაწილი და გამოყოფს მას იტალიასა და ავსტრიისაგან. დასავლეთით და ჩრდილოეთით მდებარეობს მთები იურა. ეს მთები ალპებზე ბევრად პატარაა, მაგრამ საკმარისია იმისთვის, რომ გამოხოს ქვეყანა საფრანგეთისაგან. და ბოლოს შვეიცარიის პლატო, მთაგორიანი ადგილი, მოფენილი ტბებითა და მდინარეებით, სადაც შვეიცარიის მოსახლეობის უმეტესი ნაწილი ცხოვრობს. შვეიცარიის მთავარი ქალაქები მდებარეობს სწორედ ამ რეგიონში. ეს შემთხვევითობა არაა. შვეიცარიას დიდი ხანია აშინებს სხვა ქვეყნების შემოჭრის საფრთხე, რასაც თავისი მიზეზები აქვს. პირველი მსოფლიო ომის დროს გერმანია შეიჭრა ნეიტრალური ბელგიის ტერიტორიაზე, რომ საფრანგეთისთვის უფრო ხელსაყრელი პოზიციიდან შეეტია, ხოლო მეორე მსოფლიო ომის დროს 1940 წლიდან შვეიცარია მთლიანად გარშემორტყმული აღმოჩნდა გერმანიის მიერ ოკუპირებული ტერიტორიებით, რის გამოც ნაცისტური გერმანიის შემოჭრის საფრთხე გაჩნდა. ასეთი თავდასხმა არ მოხდა, მაგრამ ცივი ომის პერიოდში რჩებოდა შიში საბჭოთა კავშირის შესაძლო შემოჭრის გამო. ეს განწყობები ბოლომდე არ გამქრალა. შვეიცარიის გეგმას მტრის შესაძლო შემოჭრის აუცილებლობისთვის ეწოდა ნაციონალური რედეპტი. მისი არსებითი დანიშნულება იყო ის, რომ ნებისმიერ შესაძლო მტერს, როცა იგი შეხედავდა შვეიცარიის რუკას, ეთქვა: არა, გმადლობთ, მე ვეცდები რაიმე უფრო ადვილი მივიდაცო. ესაა პირველი მიზეზი იმისა, რომ შვეიცარიაში დღემდე შენარჩუნებულია სავალდებულო სამხედრო სამსახური. თითეული მამაკაცი ვალდებულია 170 დღის განმავლობაში იმსახუროს არმიაში და გაიაროს საბაძისო მომზადება. სამსახურის შემდეგ ისინი რჩებიან რეზერვში და თავის კუთვნილ იარაღს სახლში ინახავენ. შვეიცარიას შეუძლია საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებიდან 72 საათის განმავლობაში მობილიზაცია გაუკეთოს 200,000-ზე მეტ ჯარისკაცს. გარდა ამისა, გზები, ხიდები, გვირაბები და რკინიგზა ისეა დამონტაჟებული, რომ საჭიროების შემთხვევაში შესაძლებელია მათი დისტანციურად აფეთქება, რომ შესაძლო დამპყრობელს არ მიეცეს მათი გამოყენების საშუალება. სულ ქვეყანაში მთლიანი ფერდობების ჩათვლით 3000-ზე მეტი ასეთი პუნქტია, რომლებიც შეიძლება ააფეთქონ მთელი ქვეყნის მასშტაბით გზების ბლოკირებისთვის. გარდა ამისა, შვეიცარიის საომარი სტრატეგიის მიხედვით შესაძლებელია პლატოსა და ქალაქების დატოვება ისე, რომ არმიამ უკან დაიხიოს ალპური რეგიონებისაკენ. აქ მაღლა მთებში შვეიცარიელებს აშენებული აქვთ 26,000-ზე მეტი ბუნკერი და გამაგრებული პოზიცია, ტანკსაწინააღმდეგო და ჰაერსაწინააღმდეგო იარაღის პუნქტები და სხვა საომარი დანიშნულების წერტილები. ეს კლდე სინამდვილეში ტანკსაწინააღმდეგო იარაღია. ეს ფართული კი მარცხნივ არის ტყვია-მფრქვევის განლაგების წერტილი. მარჯვენა მხარეს კი ტანკსაწინააღმდეგო იარაღია. ისინი ერთმანეთს მიწის ქვეშა გვირაბებით უკავშირდებიან. ასეთი შენიღბული პოზიციები გაბნეულია შვეიცარიული ალპების მთელს ტერიტორიაზე. არსებითად მთელი ქვეყანა ევროპის ცენტრში განლაგებული მიუდგომელი ციხესიმაგრე და ერთიანი დიდი ხაფანგია. სწორედ ამიტომ შეძლო შვეიცარიამ ნეიტრალიტეტის შენარჩუნება ევროპული ისტორიის ყველაზე რთულ პერიოდებში. მაგრამ ახლა ბევრს შეაქვს ეჭვი ასეთი თავდაცვის სტრატეგიული აზროვნების საჭიროებაში. გერმანია, იტალია, ავსტრია, საფრანგეთი დღეს ევროკავშირის წევრი ქვეყნები არიან და შვეიცარიის დაპყრობის არავითარი განზრახვა არ აქვთ.
ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში ბევრი ციხესიმაგრე და ბუნკერი გადაკეთდა მუზეუმად. 2020 წლისთვის შვეიცარია გეგმავს შეიარაღებული ძალების 200,000-დან 80,000-მდე შემცირებას, მაგრამ მიუხედავად ამისა, შვეიცარია ყოველთვის დარჩება შესაძლო გლობალური ატომური ომის შემთხვევაში ჩვენს პლანეტაზე ყველაზე უსაფრთხო ადგილად. შვეიცარია ერთადერთი სახელმწიფოა მსოფლიოში, რომელსაც საკმარისი რაოდენობის მიწისქვეშა თავშესაფარი გააჩნია იმისთვის, რომ მასში მთელი ქვეყნის მოსახლეობა განათავსოს. ფაქტიურად თავშესაფრებში შესაძლოა განთავსდეს შვეიცარიის მთელი მოსახლეობის 114%. ეს ნიშნავს იმას, რომ მტოლვილების დიდი ნაკადის შემთხვევაშიც კი ქვეყანაში საკმარისი თავშესაფარი იქნება. კანონით 1978 წლიდან აშენებული ყველა საცხოვრებელი შენობა აღჭურვილი უნდა იყოს თავშესაფრით, რომელსაც შეუძლია გაუძლოს 12 მეგატონის სიმძლავრის ბომბის აფეთქებას 700 მეტრის რადიუსში. 2006 წლის მონაცემებით ქვეყანაში აღრიცხულია 8 მილიონზე მეტი თავშესაფარი. დაწყებული ჩვეულებრივი სახლებიდან დამთავრებული გიგანტური საზოგადოებრივი თავშესაფრებით, რომლებიც გვირაბებშია ჩაშენებული და რომლებსაც შეუძლია 4 თვის განმავლობაში 2000-მდე ადამიანის შეფარება. შვეიცარიაზე ატომური იარაღის გამოყენებით თავდასხმის შემთხვევაში ქვეყნის მთელ მოსახლეობას შეუძლია თავი შეაფაროს თავშესაფრებს და დაბომბვის შემდეგ გააგრძელოს მტრისაგან თავდაცვა. ასე რომ ატომური იარაღითაც შეუძლებელია შვეიცარიის დაპყრობა. გლობალური ატომური ომის შემთხვევაში ცოცხლად გადარჩებიან მხოლოდ დიდი სახელმწიფოს მეთაურები, ტარაკნები და შვეიცარიის 8,400,000 მოსახლეობა. თუ ატომური ომი ოდესმე მოხდება, შვეიცარიაში საკმარისი ბუნკერებია არა მარტო ქვეყნის მოსახლეობისთვის, არამედ მეგობრებისთვისაც. ასე რომ გახსოვდეთ ამის შესახებ. შეიძლება გამოგადგეთ. შვეიცარია ყველაზე უსაფრთხო ადგილია, სადაც შეიძლება იყოთ მესამე მსოფლიო ომის დროს.